გურჯაანის ახალგაზრდული ფორუმი 2025 მუნიციპალიტეტის მერიის მიერ ორგანიზებული ღონისძიება გაჭრეთის დასასვენებელ კომპლექს ვილა ამბასადორში გაიმართა. მუნიციპალიტეტის მერის მოვალეობის შემსრულებლის კოტე ბერიძიშვილის განმარტებით, ღონისძიებაში მონაწილე ახალგაზრდებმა სპიკერებისთვის დამახასიათებელი უნარ-ჩვევები გამოავლინეს, საფუძვლიანად ისაუბრეს ინსპირაციის, თვითგამორკვევის, მოტივაციისა და ლიდერობის შესახებ და კომპეტენტური ჟიურის დიდი მოწონება დაიმსახურეს. აღნიშნული ფორუმი არის საკმაოდ საინტერესო პირველ რიგში და ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან უამრავი ახალგაზრდა ვიყრით ერთად თავს, ერთმანეთს ვუზიარებთ ჩვენ აზრებს და ის თემა რაც არის, ანუ ინსპირაცია და მოტივაცია დღეს არის საკმაოდ აქტუალური და გვეხმარება ახალგაზრდებს, რომ უფრო მეტად გავხდეთ მიზანდასახულები, განვითარდეთ, რა თქმა უნდა, პიროვნულად. საკმაოდ მოტივირებულები აღმოჩნდნენ ახალგაზრდები, სპიკერებმა საკმაოდ კარგად წარადგინეს თავიანთი პროექტები და ჟიურიც საკმაოდ კომპეტენტურია და კომპეტენტურმა ჟიურიმაც ალბათ სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო. მე ვულოცავ ყველა მონაწილეს კიდევ ერთხელ ფორუმში მონაწილეობას. გურჯაანის მუნიციპალიტეტი კიდევაც გეგმავს მრავალი ასეთი ღონისძიებების ჩატარებას, რაც ემსახურება ახალგაზრდების მოტივაციის და განათლების ამაღლებას. მივესალმები მსგავს ღონისძიებებს და ვიმედოვნებ, რომ რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდას მიეცემა შესაძლებლობა მომავალში ასეთ აქტივობებში და ასეთ შეხვედრებში მიიღოს მონაწილეობა.